Tilamši dobisa mogesalmebit dres chven jgup Eldrains Vestumbret da mis solist Sopot Oroshelidzes da visats gvizavt darzmnebuli va rom dilidan kar ganzbabaze iknebit. Sopo tilamši dobis. Qelas miwesalmebit. Gauketet artgenas shens jgup. Mogesalmebit, ese igi jgupi Eldraini, Beso Tsikhelashvili DJ, gitara. Misha Jelidze, Mikena Igive, Gitara, da Irakli Bibilashvili, Bibo, Bass Gitara. Sopo davitsqot qolaperi, ratkoma unda. Sopo Toroshelidze. Sopo tavidan davitsqot, kho qolaperi jgupis sheknis istoria, rom gavixsenot. Itsit ra am jgupis istorias tsan karga tqoba khoma Mishka da mitira, ise mokalets da. Ki, kho. Kargi moval mashin. Nu, chven davitsqet 2006 tselsh davitsqet sher kida rats ro შინაგანად რომ რაღაც მუსიკა გვაწუხებდა, მე ბესონ და ირაკლიმ ჯგუფი ქონდა ეგეთ ბიოსი. Ну, რამდენიმე ჩანაწერი გავაკეთეთ, მაშინ რადიოებში სტრიალებდა, იქ რამდენიმე კლიპიც ქონდა რაღაც და ну, შემდეგ უკვე ну გადაწყვიტეთ უფრო რაღაც კომერციული და სერიოზული დატვირთვა მიგვეცა ამისთვის და გადაწყვიტეთ რომ ვოკალად აგვიყვანა გოგო. აა თავიდან ну რამდენიმე ბევრი ვოკალისტი გამოცვალეთ და ну საბოლოოდ მე ერთი პერიოდი დაახლოებით 2 წელიწადი თაკო ვადაჩკორია იყო ჩვენი ვოკალისტი. Რომელიც ევროვიზიამდე და ნუ ევროვიზიის შესარჩევზე ჩვენთან ერთად იყო და ნუ შემდეგ რაღაცეები მოხდა იქ და ნუ საბოლოოდ სოფო შემოგვემატა მერე და ნუ ჩამოყალიბდით როგორც საბოლოოდ ასეთ ფეის ჯგუფის გავხდით მაშინ. Სოფო მაშინ შენთან გადმოვალ ამ ეტაპზე რა ხდება თქვენს ჯგუფში? და სიახლეები გაქვთ? Ამ ეტაპზე რა ვიცი მუშაობთ ალბომზე რომელიც უბრალოდ უკვე თითქმის მზად არის, უბრალოდ ჩაწერა ჭირდება, ახლა ჩვენ გვაქვს დემო ვერსიები, ანუ ეს ასე ვთქვათ, რომ განუმარტო ჩვენს მაყურებელს, ეს არის შავი ვერსია უბრალოდ, რომელიც უნდა ახლა კარგად, კარგი ხარისხით ჩაიწეროს და რა ვიცი, ჩვენთან საერთოდ საქართველოში ცოტა ჩვენი მუსიკის ასე ვთქვათ გახმოვანება, ანუ ამის ჩაწერა ტექნიკურად ცოტა რთულია, იმიტომ რომ ამის პირობების სამწუხაროდ არ გვაქვს და ამიტომ გვჭირდება რომ საზღვარგარეთ ჩაიწეროს ეს სიმღერები და რა ვიცი, ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემები გქონდა, ძალიან ბევრი რაღაცები გადავიარეთ, მაგრამ მაინც არ გავჩერდით და რაღაცნაირად არ დავნებდით და არ მივანებეთ ჩვენი საყვარელი საქმე. კი, არ გავჩერებულარ და არ უშოს ცხოვრებაში რაღაც პრობლემები რო შეხვდა, მე აუცილებლად რაღაცა კარგი იქნება და აი ველოდებით ამ კარგს და აუცილებლად იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. რაც თავარია, ალბომი უნდა ჩავწეროთ. ერთხელ და სამუდამოდ. როგორც ვთქვი, ახალი სიმღერებიც გაქვს, რომელსაც შეგვისრულებ, ხო? აუცილებლად ჩვენს მაყურებელს. აუცილებლად, კი. მოასმენებ შენს ახალ სიმღერებს. აუცილებლად, რომელიც ქართულ მოსვენელმა არ იცის. ქართულ მოსვენელმა ეს One More Day, რომელიც ევროვიზიაზე წარმოადგენთ ჩვენ. ეს სიმღერა საკმაოდ კარგად იციან. ეს დანარჩენი სიმღერები, რომლებიც ქართული მოსვენელისთვის ნამდვილად ახალია, შეგისრულებთ ახლა რამ ერთ-ორ სიმღერას დაახლოებით. ხიზლებ ჩვენს მაყურებელს. აუცილებლად, რომ ძალიან ენერგიული და ესეთ სიმღერები გვაქვს და გაგაღვიძებთ ძალიან ესეთ კარგ განწყობას. Thank you.
შელიძე, ძალიან დიდი მადლობა საფოთქვის ჯგუფს. ატარა შეწორებას შევიტან, ჩვენ ვიყავით შეთანხმებული რომ უნდა დაგვეკრა ბუმერანგი, მაგრამ რატომ რაღაც აქ ბლაინდელი დაუკარით, ასე რომ ეხლა შევცვლით და იმ აუცილებლად მოგასმენინებთ. ჩვენი მაყურებელი დარწმუნებული ვარ, რომ უკვე გამოფხიზლებულია და არაჩვეულებრივ განწყობაზე ხო რაც თავარია. სულ ცოტა ხნით დაგემშვიდობებით და ისევ დაგიბრუნდებით დროებით.